Ozurgatis municipalitatis sopel Lihaurši, dres ექვთიმეობის სახალხო დღესასწაული გაიმართა. Maștabur ღონისძიებას ადგილობრივებთან ერთად დედაქალაქიდან და სხვადასხვა კუთხეებიდან მოწვეული სტუმრები დაესწრნენ. Დღეს ამ თემაზე ჩვენი კორესპონდენტი ნინო ვაშალომიძე მუშაობდა. Lihauris centrul de gari odasahli, romelic, ectime, taqaișulis, muzeu madeat nobili, trist umreps veritevda. Mșobli urma sopelmat, mindanis asormuzdatitlis iubili, da sahalhot hesa sauli, ectimoba, gansa kutrebula dizeima. Talian muna trebuli sahalhot zeims. Da, gansa kutrebit ectimoba, simit oro didihani andresuelo didda, es trebuie o aharahniș nula sopel și da. Gulim când evo daim, trebuie să da mici maluli, o didieris ca ți zvoatli. Magram, ce s-a nici navataris dres cu la ferida sopelit, avit didisihuarul it te va andres. Თავდაპირველად la ჩემო ქმედისა და ფოთის მეუფეებმა წმინდანის სულის მოსახსენიებელი პანაშვიდი აღავლინეს და საზოგადოებას ექვთიმეს ღვაწლზე მოუთხრეს. Მეთვა დაგლოცოთ, მეთვა მადლი და წყალობა არ მოგაკლოთ და მეთვა ინებოს რომ არავინ არ დავრჩეთ. წმინდა ექვთიმე ღვთის კაცის ლოცვა კურთხევის გარეშე, აი ამას რთხო მეუფალს. Rametu, martra zalian minișnolovani, aruța, rugurțai, țvims, da felazi ațvims. Muzeul și adresa sa o adresa zeimu gamosul a bitga grzelta. Muzeul mast umrebma da mas bitzlebma eptime hutiscați stchorebis am sahueli istorie biga ihsnezda mis dam sahureba zei sa obres. Espero ne mai zidi ca strulia din sahureb zam am astupat mehim da da dam sahureba strulia din cuveni curat greba și cuveni cuveni profesore. Საქართველოს ნეობრივი მირი საქართველოს მეორე ილია ჭავჭავაძე. Ეს რა თქმა უნდა ჩემი შეფასება არ არის. Უბრალოდ ის რაც საქართველოს საზოგადოებამ საქართველოს ეკლესიამ მას უწოდა და ბუნებრივია ის ამას სრულად იმსახურებს რომ იყოს საქართველოს ნეობრივი მამა და მის მიერ გაკეთებულ ჩატარებულ ყველა ღონისძიებას მის მიერ გაწეულ ცხოვრების წესს რა თქმა უნდა ჩვენ ერთი სიტყვით ვერ შევაფასებთ. Mă spironeba gahlevar, რომელიც tanuahti, baton rezot abukașvils. Im inuale filmis, gada rebazul însat, sakartulos, meciurile tu cuce se cuia, saprangecit, iertat, vihavit, baton rezot, stai iertat, da, misi naubari, da, omah sorda, da, beuri, da, mi-am băman, ectime, tiscat si șe sahe, promeli, ce urma sa zgodom, se liba aricodes. Rați plăceau, urmau debit, misi istoria, smitru, da, oricum debit, romesico, martlat, უდიდესი პიროვნება, რომელიც ოდესმე ყოლია საქართველოს. Დღეს დიდი ამბავია, რომ აქ ასეთი დღესასწაული ტარდება ოზურგეთში, ექვთიმეობა, გამორჩეული დღესასწაულია, მაგრამ ვინაიდან ექვთიმე თაყაიშვილი მარტო ოზურგეთს არ ეკუთვნის და იგი ეკუთვნის მთელ საქართველოს, ისე როგორც ილია ჭავჭავაძე და მისებრ გამორჩეული პიროვნებები, მე ვფიქრობ, რომ ექვთიმეობა მთელ საქართველოში უნდა ჩატარდეს. მწერალ ნოდარ დუმბაძის ქალიშვილმა ქეთი დუმბაძემ საზოგადოებას პრემიერ მინისტრის წერილი წაუკითხა და სახალხო დღესასწაული მიულოცა. აი სწორედ ასეთი კაცი, მისი ცხოვრების წესი, სამშობლოს უსაზრო სიყვარული, მისთვის თავგანწირვა და მოქალაქეობრივი პასუხისგებლობა იქცეს ნეობის მაგალითად თანამედროვე ქართველებისთვის. Რომელიც ღრმად წამს, რომ ასწლეულებს გაუძლებს. Საზეიმო მიღების შემდეგ ფოლკლორული ანსამბლების კონცერტი დაიწყო. Სახელმწიფო ანსამბლი გურია, ედელვაისი, ფესვები, ეს არასრული ჩამონათვალია იმ ჯგუფებისა, რომლებმა დღეს სახალხო დღესასწაული ექვთიმობა შემოქმედებითად გააფორმეს. Იმღერა ეთერ კაკულიამაც. Სახალხო დღესასწაულს განსაკუთრებული პეცი ეთნოგრაფიულმა შტრიხებმა შეზძინა. ოზურგეთის სოფლები დაწნული ღობეებითა და ტრადიციული სუფრით ემიჯნებოდნენ ერთმანეთს. Არის სახალხო ზეიმი ჩვენი რაიონის ყველა სოფლიდან თითეული
სოფლიდან წარმომადგენლები არიან, ყოველას თავისი კუთხე აქვს წარმომადგენლები, ეს არის სახალხო ზეიმი, ჩვენ აღვადგინეთ ეს ტრადიცია, ეს არის ექვთიმეობა, ოზურგეთელობა, ის ლამაზი ხალხის, იმ ლამაზი ხალხის გახსენების დღე და ჩვენ ყველანი დღეს ვართ გახარებული, რომ გამომდინარე იქიდან, რომ ყავს უამრავი სტუმარი ჩამოსული საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან. Დღევანდელი დღე, ალბათ მარტო გურისთვის კი არა, საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღეა და მიხარია ის, რომ ესეთი ღვაწმოსული ადამიანები არ იკარგებენ და ჩვენი ქვეყანა ამას ძალიან დიდ პატივს სცემს. საერთოდ გურია ყოველთვის გამოირჩეოდა თავისი სტუმართ მასპინძლობით და დღეს კიდევ ძალიან განსაკუთრებით. სახალხო დღესასწაული ექვთიმობა ამიერიდან ტრადიციულ სახეს მიიღებს და იგი ყოველწლიურად სოფელ ლიხაურში გაიმართება.